მეც ავარაუდოთ ეს უკავშირდება ამ პოლიტიკური ჯგუფის მიერ დაანონსებულ აქციებს. 17 სექტემბრიდან საქართველოს პატრიოტთა ალიანს იწყებს საპროტესტო აქციებს. მიმეორებ, ამ საპროტესტო აქციების ორგანიზატორია საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და არა რომელიმე სხვა ოპოზიციური პარტია. სამწუხაროდ, ბოლო დღეების მანძილზე ჩვენ ხედავთ მცდელობას კონკრეტულად ჩვენი პარტიის მიერ ორგანიზებულ ამ აქციასთან მოხდეს ყველა დანარჩენი ოპოზიციური პარტიის დაკავშირება. მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ორივე ფრთის დაკავშირება, ბოკერიას ფრთის და გოცირიძის ფრთის, რაც ტყუილია და არანაირად არ შეესაბამება სიმართლეს და რეალობას. ჩვენი საპროტესტო აქციების ერთ-ერთი მოთხოვნა უკავშირდება სწორედ ბოკერიას მიმართ არსებული კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეების დაძვრას გაყინული ადგილიდან. გუშინ ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო გამოშვებაში ჩვენ ვიხილეთ სიუჟეტი, სადაც 17 სექტემბრის აქციის ორგანიზატორად ირიბად მიბმული იყო მთელი ნაცშემადგენლობა, რესპუბლიკური პარტია და რიგი სხვა პარტიები, რომლებთანაც ჩვენ საქართველოს პატრიოტები არათუ საპროტესტო აქციას არ გავმართავთ, არამედ საერთოდ არ ვაპირებთ არანაირ პოლიტიკურ თანამშრომლობას და კომუნიკაციას. არც ღია კომუნიკაციას, არც საჯაროს, არც ფარულს და ასე შემდეგ. თუ ვინმეს საპროტესტო აქციის ჩატარება სურს ქვეყანაში, ჩაატაროს ჩვენ გარეშე, ჩვენთან მოკერებისა და მობმის გარეშე. მაგრამ 17 სექტემბრის აქციას ხელისუფლების პიარ მრჩევლები მიზანმიმართულად აბამენ სხვა ოპოზიციურ პარტიებს, რასაც სინამდვილეში მე როგორც ტელეჟურნალისტი ამ კუთხიდან გამომდინარე ვაანალიზებ ვითარებას, აქვს ორი განუხორციელებელი მიზანი. პირველი, ხალხმა იფიქროს, რომ ჩვენს გვერდით თითქოს იდგება ნაცმოძრაობა და ბოკერია, რაც ვიმეორებ არის აბსურდი, კომედია და ტყუილი. და მეორე, დასავლეთმა იფიქროს, რომ არა ერთი კონკრეტული პარტია, არამედ რამდენიმე პარტია უწევს ორგანიზებას ამ მასობრივ აქციებს. აფიქრებინოს დასავლეთს, რომ ის დიდი ტალღა, რომელიც სავარაუდოდ უკვე არის ამისი ნიშნები და ინფორმაციას ფლობს ხელისუფლება, იქნება ძალიან ფართო. ეს დიდი ტალღა იყოს დაკავშირებული არა მხოლოდ პატრიოტთა ალიანსის და არა კონკრეტულად პატრიოტთა ალიანსის სახელთან, არამედ მთელ ოპოზიციურ სპექტრთან. თითქოს საერთოდ ოპოზიციური სპექტრის მოხმობილია ჩვენი საზოგადოება ამ აქციაზე. განუსმენდით ირმა ინაშვილს, პატრიოტთა ალიანს აქციები აქვს დაანონსებული, როგორც ჩანს ამ პოლიტიკური ორგანიზაციის ხელმძღვანელობა რჩება შთაბეჭდილება, რომ ამ აქციასთან სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები ცდილობენ იდენტიფიცირებას. ასეთი ინფორმაცია, მე პირადად მე არ ვიცნობ ამ ინფორმაციას, მაგრამ ის ამბობს, რომ ეს მხოლოდ მათი ჯგუფის აქცია და ნაციონალური მოძრაობის, ვთქვათ, განაყოფებიდან ან მათ შემადგენლობასთან ერთად ისინი არანაირ საპროტესტო მოძრაობას